30 პირდაპირ ეთერში ბრუნდება. საქსტატის 2016 წლის მეორე კვარტლის მონაცემები დასაქმებულთა რაოდენობა 32500-ით გაიზარდა. მოქალაქეთა დასაქმებას მცირე და მსხვილი საწარმოები ახდენენ. რამდენი პროცენტით გაიზარდა დასაქმებულთა მაჩვენებელი და როგორ აფასებენ ახალი სამუშაო ადგილების შექმნას პოლიტიკოსები და ექსპერტები? ნიკა მუკბანიანი საუბრობს პირდაპირ ეთერში. ნიკა, მოგესალმებით და გისმენთ. Საღამო მშვიდობისა. საქსტატის ბოლო მონაცემები დასაქმების მაჩვენებელი 2016 წლის მეორე კვარტალში წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 5.7%-ით არის გაზრდილი. ჯამში თუ კერძო სექტორს 2015 წელს დასაქმებული 568.500 ადამიანი ჰყავდა, 2016 წელს ეს მაჩვენებელი 601.000-ია. შედეგი 32.500-ით მეტი სამუშაო ადგილია. დასაქმებულთა რაოდენობის მიხედვით კერძო სექტორში ისეთი დარგები ლიდერობენ, როგორიცაა ვაჭრობა, დამამუშავებელი მრეწველობა, ტრანსპორტი, ჯანდაცვა და სოციალური დახმარება. დასაქმებულთა რაოდენობის მატებაზე განცხადება დღეს დიმიტრი ქუმსიშვილმა გააკეთა. ეკონომიკის მინისტრმა წინა საარჩევნო პერიოდის მიუხედავად კერძო სექტორსა და მთავრობას შორის არსებულ მაღალ ნდობაზე ისაუბრა. დასაქმებულთა რაოდენობის მხრივ მთლიან დასაქმებულებში ლიდერობს ვაჭრობა, აქ ჩვენ გვაქვს 25.5%, რომელსაც მოყვება მრეწველობა 18.7%, ჯანდაცვა და სოციალური დახმარება აქ ჩვენ გვაქვს 10.3%, ბიზნეს სექტორში საშუალო თვიურმა ხელფასმა შეადგინა 978 ლარი და ეს არის 14.8%-იანი ზრდა, როცა წინა საარჩევნო პერიოდში კერძო სექტორი ქმნის ახალ სამუშაო ადგილებს, ნამდვილად კერძო სექტორი იმსახურებს ძალიან დიდ მადლობას ნდობისათვის. 2015 წელთან შედარებით დასაქმებულთა რაოდენობის ზრდას ბიზნესის განვითარების კუთხით მთავრობის სწორ პოლიტიკას უკავშირებენ ექსპერტები. ისინი დადებით ტენდენციაზე საუბრობენ და აცხადებენ, რომ ბიზნესის და სოფლის მეურნეობის განვითარების ხელშემწყობი პროგრამები მცირე მეწარმეებს განვითარებისა და მეტი მუშახელის დაქირავების საშუალებას აძლევს. მიუხედავად სტატისტიკისა, ოპოზიციაში ფიქრობენ, რომ სამუშაო ადგილს უფრო მეტი ადამიანი კარგავს, ვიდრე პოულობს. ამის მიზეზად კი გრძელვადიანი ეკონომიკური განვითარების გეგმის არ ქონას ასახელებენ. მართულ გუნჩი კი აცხადებენ, რომ უფრო მეტი სამუშაო ადგილების შესაქმნელად მუშაობა გაგრძელდება. მთავრობის პროგრამების მიხედვით ჯამში დაახლოებით 10 სხვადასხვა მიმართულებაა. ამის მიხედვით გაიზარდა მეწარმეობა თვითონ, გაჩნდა ახალი მეწარმეობები, რომელმაც ბუნებრივად დაასახნეს ნაკლებად. მართალია, ნამეტალს არცთვის დიდი ოდენობა, საკმაოდ მიშოვანი ოდენობის ადამიანები მცირე და საშუალო ბიზნესში. მცირე და საშუალო საწარმოებში განსაკუთრებით იქმნება სამუშაო ადგილები და მეორე მნიშვნელოვანი საკითხი უკავშირდება სახელმწიფო პროგრამებს სოფლად, რომელმაც საშუალება მისცა სოფლად ცხოვრება მოქალაქეებს ეკონომიკურ აქტივობაზე წდომა მათი გაზრდილიყო და აქედან გამომდინარე ეს პოზიტიურად აისახა სწორედ დასაქმების მაჩვენებლებზე. მთავრობას არ აქვს გრძელვადიანი ეკონომიკური განვითარების გეგმა და არ აქვს არანაირი რესურსი იმისი, რომ მოიზიდონ როგორც შიდა, ისე საგარეო ინვესტიციები. მხოლოდ ფულის ხარჯვა მიდის ბიუროკრატიაზე და ეს იზრდება და რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში სამუშაო ადგილები კერძო სექტორმა, რომელიც უნდა შექმნას, არ ხდება. რასაკვირველია, უმუშევრობა შემცირდა, მაგრამ ეს ყველაფერი ჯერ ზღვაში წვეთია და ეს უნდა ფართოდ იგრძნოს საზოგადოებამ და სწორედ იმიტომ ამბობთ, რომ მომავალში, როცა ჩვენ უმრავლესობით გავალთ, აუცილებლად ამ მიმართულებით იქნება ძალიან სწრაფი ნაბიჯები გადადგმული. საქსტატის მიხედვით ბიზნეს სექტორის ბრუნვის მოცულობა 2016 წლის მეორე კვარტალში გასული წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 10.8%-ით გაიზარდა და 14.2 მილიარდი ლარი შეადგინა. ზრდის ტენდენციით ხასიათება ბიზნეს სექტორის პროდუქციის გამოშვების მაჩვენებელის. 2016 წლის მეორე კვარტალში მისი მოცულობა 7.5 მილიარდი ლარით განისაზღვრა, რაც გასული წლის შესაბამისი პერიოდის მაჩვენებელს 7.5%-ით აღემატება. მადლობა, პირდაპირ ეთერში ნიკა მუკბანიანი საუბრობდა. დევნილთა და განსახლების სამინისტრომ კი 14 დევნილს გახოკიძის ქუჩაზე ახალ აშენებულ კორპუსში ბინები გადასცა. დევნილი ოჯახები წლების განმავლობაში ყაზბეგის 34 ნომერში კერძო კომპანიის საკუთრებაში არსებულ შენობაში ცხოვრობდნენ. ბინები შეძენა სამინისტროსა და ამ კომპანიის თანადაფინანსებით გახდა შესაძლებელი. დევნილები თავიდანვე იყვნენ ჩართული ბინების შერჩევაში, ოთახების განლაგება, თქვათ, რაფერად შეღებილიყო, როგორ უნდა გაკეთებულიყო რემონტი, ეს ყველაფერი იყვნენ თვითონ უშუალოდ ჩართულები იმ თანხის
პარკლებში ბუნებრივია რაც იყო გამომოყოფილი. ზოგიერთი ოჯახმა შეძლოდა დაამატა გარკვეული ფართი, თქვა ეკუთვნოდა 60 კვადრატული, დაამატეს თავისი თანხით ერთი ოთახი და აიღეს 17 და მთლიანობაში გამოვიდა ძალიან კარგი საცხოვრებელი კორპუსი. ხოვრობდით, ესე იგი, საბურთალოზე ბიზნესზე, საშენ მასალების შენობაში, რომელიც იყო კერძო მესაკუთრის საკუთრება და ამდენი წლის გაურკვევლობის მერე პროექტს დაადგა საშველი, გადმოქცეს ბინები. ქართული ოცნების ვანისა და ხონის გაერთიანებული ოლქის მაჟორიტარობის კანდიდატი ხონის რაიონის სოფელ გორდას მოსახლეობა შეხვდა გრიგორ ლილუაშვილმა ადგილობრივებთან. ყურადღება გორდას ტურისტული ინფრასტრუქტურის განვითარებაზე გაამახვილა. ლილუაშვილის თქმით, მას აქვს კონკრეტული გეგმა, რომლის საშუალებითაც სოფელი ტურისტებისთვის უფრო მიმზიდველი გახდება. მისივე თქმით, ადგილობრივი მოსახლეობა ტურიზმის განვითარებით მეტ შემოსავალს მიიღებს. პოლიტიკურმა ბლოკმა პაატა ბურჭულაძე სახელმწიფო ხალხისთვის ეკონომიკური განვითარების გეგმა წარადგინა. ბურჭულაძის თანაგუნდელების განცხადებით, პრეზენტაციაზე წარდგენილი გეგმა ხელს შეუწყობს ქვეყნის ეკონომიკის გაძლიერებას. ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში კი ისინი დახმარებას გაწევას მილიონი სოციალურად დაუცველისთვის აპირებენ. თბილისის მერიასთან პატრიოტთა ალიანსი გაერთიანებული ოპოზიციის გლდანი მუხიანის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატის კახა კუკავას და მუხიანის მოსახლეობის საპროტესტო აქცია გაიმართა. კუკავას გარდა აქციაში პარტიის სხვადასხვა რაიონის მაჟორიტარი კანდიდატები მონაწილეობდნენ. აქციის მონაწილეები მერის მოადგილესთან შეხვედრას მოითხოვდნენ. მათი თქმით, მერის ბიუჯეტში არსებულ 22 მილიონ ლარს მერია ქალაქის სასარგებლოდ არიყენებს. მაჟორიტარობის კანდიდატები მოითხოვენ სხვადასხვა უბნებში პრობლემების მოგვარების მიზნით მერიას თანხის გამოყოფას სთხოვენ. ოპოზიციის პოზიციას კი არიზიარებენ თბილისის მერიაში. თავისუფალმა დემოკრატებმა კიდევ სამი რაიონის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები წარადგინა. ირაკლი ალასანიას გუნდს ხობში, რამაზ ტყებუჩავა თეთრიწყაროს რაიონში, ვაჟა ბექაური ახალციხე ადიგენში კი შალვა გოგოლაძე წარადგენს. ოჯახში ძალადობის მსხვერპლთათვის თბილისში კრიზისული ცენტრი გაიხსნა. ცენტრი ჯანდაცვის მინისტრმა დავით სერგენკომ საქართველოში გაეროს ქალთა ორგანიზაციის ხელმძღვანელ მოლი ლიენსა და შედეთის განვითარების აგენტოს ხელმძღვანელ ერიკა კვაპილოვასთან ერთად გახსნა. ვის მოემსახურება ცენტრი და როგორ იზრუნებენ ოჯახური ძალადობის მსხვერპლებზე? ნინუცა კახნიაური არკვევდა. მე ჩემი უფროსი ძმა და უმცროსი და ვართ მამის მხრიდან ძალადობის მსხვერპლი, რომელიც გვირტყავდა, გვცემდა, გვაყენებდა შეურაცხყოფას. ჩვენი რესპონდენტი 20 წლის არის. დედა მარი და მისი და ძმა 11 წლის წინ მიატოვა. არასრულწლოვნები მამასთან ერთად ცხოვრობდნენ, მამასთან, რომელიც მათზე ძალადობდა. წასასვლელი არსად ჰქონდათ, რის გამოც მოძალადე მამისგან თავის დაღწევას ვერ ახერხებდნენ. მას შემდეგ, რაც თავშესაფრის არსებობა შეიტყვეს, სახლიდან გამოიქცნენ. იმ საღამოს ჩვენ წამოვედით სახლთან, мама არ იყო ნაშვამი. ფხიზელი იყო. რაღაცის გადაცემის ყურება გვინდოდა და იმას სხვა რაღაცის ყურება უნდა და როგორ თუ თქვენო მეკამათებით თუ რაღაც, ხელში რაც მოხდა ყოველფრის როლა დაიწყო და რკინის კამი ჩაარტყა მერე გიორგის ფეხში. ნუ რტყავ რაღაცა აქეთ მე აქეთ ბავშვმა და მერე ჩვენც მოყევით ამ ჩხუბში. სტატუსის მინიჭებამდე მარი და ძმასთან ერთად მეგობარმა შეიფარა. სტატუსის მინიჭების შემდეგ კი თავშესაფარში გადაიყვანეს. დღეიდან ძალადობის მსხვერპლს სტატუსის მინიჭებამდე თბილისის კრიზისული ცენტრი მიიღებს. ცენტრი, რომელიც 14 ბენეფიციარზეა გათვლილი და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებზე სრულად ადაპტირებულია, იქ მისულ ადამიანებს ყველა სახის დახმარებას აღმოუჩენს. ეს ქნება ცენტრი, სადაც შესაძლებელი იქნება ადამიანები მოვიდნენ, ყოველგვარი ოფიციალური პროცედურების და მსხვერპლის სტატუსის მინიჭების გარეშე მიიღო მთელი რიგი სერვისები, როგორიც არის მაგალითად ფსიქოლოგიური დახმარება, როგორიც არის შედარებით მცირე ამბულატორიული სამედიცინო დახმარება და საჭიროების შემთხვევაში იგივე ადვოკატის დახმარება და საჭიროების შემთხვევაში მათ მიიღონ თავშესაფარი. ის მსხვერპლი, რომელიც არ არის ჩვენს თავშესაფრებში და არ საჭიროებს საცხოვრის, მაგრამ ჭირდება ის სხვა უფასო სერვისები, მათ ექნებათ საშუალება აღნიშნული კრიზისული ცენტრის ბაზაზე დღის ცენტრის პარკლებში მიიღონ ეს აღნიშნული სერვისები უფასოდ. კრიზისული ცენტრის სარემონტო სამუშაოები სახელმწიფო ფონდმა დააფინანსა. შენობა გაეროს ქალთა ორგანიზაციის პროექტის ფარგლებში შესაბამისი ინვენტარით აღიჭურვა. საქართველომ ამ ბოლო წლებში გადადგა მნიშვნელოვანი ნაბიჯები კანონმდებლობაში. მიღებული იქნა კანონი და სამოქმედო გეგმა. ცენტრი მნიშვნელოვანია იმიტომ, რომ ეს არის პირველი სახელმწიფო ცენტრი და აქ მომსახურება ქალბატონებს უფასოდ ექნებათ.
ფსიქოლოგების თქმით, ძალადობის მსხვერპლისთვის დახმარების გაწევა კრიტიკულ მომენტშია აუცილებელი, რის საშუალებასაც ეს ცენტრი იძლევა. Ოჯახში ძალადობის მსხვერპლის, თქვათ, არსი ის არის, რომ დროთა განმავლობაში ეგუება და ჩვენ ვაძლევთ თავისუფალი არჩევანის საშუალებას, რომ დამოუკიდებლად მიიღოს გადაწყვეტილება, ოჯახში რეინტეგრაცია სურს თუ სურს, თქვათ, თავიდან დაიწყოს ცხოვრება. 2015 წლის სტატისტიკის მიხედვით თავშესაფრით ძალადობის 188 მსხვერპლმა ისარგებლა. ძველი თბილისის ქუჩებისთვის საფეხმავლო სტატუსის მინიჭება ტურიზმის განვითარებასა და ადგილობრივი ბიზნესის წარმოებას შეუწყობს, ხელსამი შესახებ კრწანისის რაიონის გამგებელმა განაცხადა. გიორგი კოპალეიშვილის თქმით, ძველ თბილისში მდებარე ტურისტულ ობიექტებამდე მისასვლელი ვიწრო ქუჩები ავტომანქანებით არის გადატვირთული, რაც ფეხით მოსიარულეთათვის პრობლემებს ქმნის. ამ ქუჩებზე ტრანსპორტის აკრძალვის შემდეგ მოსახლეობა სავაჭრო ობიექტებისა და კაფეების გახსნის საშუალება ექნება. მერიამ ძველი თბილისის ქუჩების საფეხმავლო ზონად გამოცხადების გადაწყვეტილება მოსახლეობის თხოვნით მიიღო. ორის ბოტანიკურის ალექსანდრე დიუმას ქუჩებსა და გორგასლის პირველ შესახვევში ასევე აღმაშენებლის გამძირზე 44 ნომრიდან ზარბრუკენის მოედნამდე შესასვლელებში ავტომატური ჩამკეტები მომდევნო თვიდან დამონტაჟდება. აქაურმა მოსახლეობამ ძალიან ბევრი შეიტანა განცხადება ხელის მოწერებით, რომ როგორმე გადაკეტილიყო ეს ქუჩა, მაგრამ კაცშვილმა ყურადღება არ მიაქცია. Და ამიტომ ახლა კიდევ, რადგან ბევრჯერ გადავიღე თვითონ ფაქტები, რომ საერთოდ აი ერთმანეთზე იყო მანქანები დაწყობილი, რასაც და სასტრაფორო ვერ ამოდის. ეს არის მცირე ბიზნესისთვის ძალიან დიდი ბიძგი, ვინაიდან ადამიანებს შეეძლებათ პატარა კაფეების, ბარების, ღია კაფეების გახსნა. ტურისტებისთვის არის მნიშვნელოვანი, ვინაიდან არის სტატისტიკა, რომ კვადრატულ მეტრზე წუთში სადღაც 13 ადამიანზე ნაკლები თუ გადის, ის ადგილი ტურისტულ მიმზიდველობას კარგავს. ანუ საშუალება ექნება უფრო მეტი ადამიანი მიიღოს. ახლა კი რეკლამის დრო, რამდენიმე წუთში უკვე სტუმრებთან ერთად დაუბრუნდებით, დაგველოდეთ. Არის თუ არა წინასაარჩევნო გარემო ყველა პოლიტიკური ძალისთვის თანაბარი და როგორია დემოკრატიული მოძრაობის სტრატეგია? მოესწრება თუ არა არჩევნებამდე უბლოკო სტატუსის საკითხის განხილვა და ინიციატივის განხორციელება? 2030-ის შეკითხვებს ნინო ბურჯანაძე უპასუხებს.